Ძვირფასო ტელემაყურებლებო, მოგესალმებით. Ეს არის გადაცემა ყვითელი მიქსი. Მე ვარ მისი წამყვანი მირიან მერაბიშვილი. Მინდა სიამოვნებით წარმოგიდგინოთ პოეტ ახალგაზრდა დამწყები პოეტი გიორგი გვეხიძე. გიორგი, გამარჯობა. ძალიან მიხარია, რომ მოხვედი ჩვენთან და უნდა ვისაუბროთ დღეს შენზე და შენ შემოქმედებაზე. ძალიან დიდი მადლობა, მოგესალმები. მივისალმები ჩვენს მაყურებელს. და იმპაქტ მარო გადაცემაში მომიწვია, ძალიან გამახარა გუშინდელი დღის მე. ისევ იმ ენერგიებში ვარ, იმ განცდებში ვარ და აკაც შევძლებ რაღაც ამბავში რომ გამოვხატო ეგენე. ძალიან კარგი, დავიწყოთ ხო საუბარი. დავიწყოთ. ეხლა ჩვენი საუბარი მინდა დავიწყო იმით, რომ გუშინ მე ვიყავი შენ შემოქმედებით საღამოზე და ძალიან ნასიამოვნები დავრჩი. ეხლა შენ რო კარგი პოეტი ხარ, ამას არც უნდა ლაპარაკე, შენ დღეს დამწყები ხარ, მაგრამ ძალიან მალე შენი სახელი დარწმუნებული ვარ, ძალიან ხმამაღლა გაისმება ჩვენს ლიტერატურულ სინამდვილეში. ამის გარდა მინდა გითხრა, რომ გუშინ ის ერთგვარი პერფორმანსი იყო და შენ ხარ დაბადებული არტისტი და მსახიობი. ისეთი როგორ თქვა, სახეების შექმენი თან ერთმანეთისგან განსხვავებული, აი ძალიან საინტერესო იყო, თითქოს სპექტაკლზე წავედი საყურებლად, ისეთი შეგრძნება მქონდა. თუ შეიძლება მოგვიყევი ამ საღამოზე და როგორ მოიფიქრეთ, ვინ გააკეთა ორგანიზება და ასე შემდეგ რა? ორგანიზებაში დამეხმარა უნივერსიტეტის თვითმმართველობა თვითონ. და თვითონ მოფიქრება, რასაც ქვია, ყველაფერი იყო ჩემი დადგმული, დაწერილი. ფაქტურად როგორც პატარა სპექტაკლი. კი, ანუ იქ მეწერა მითითებული ღონისძიებაში მქონდა, რომ პოეზიის საღამო სპექტაკლის ელემენტებით. ანუ ის მოქმედებები იყო ეს ელემენტები, ანუ აგულისხმები რაც მქონდა იყო ეგ. დიდი ხანია მინდოდა რომ გამეკეთებინა ესეთი რაღაც, იმიტომ რომ საქართველოში ზოგადად წერს პოეზია. მოსასმენადაც და საყურებლადაც რა. ჯერ მოსმენაზე რო ვილაპარაკოთ, ყურებამდე რო არ გავიდეთ. ძალიან ჭირს და ძალიან გული მტკივა ამ ფაქტთან დაკავშირებით და ამ პოეზიის საღამოთი მინდოდა რომ ხალხისთვის მენახებინა რომ პოეზია ისევ არის, არსებობს და იარსებებს ყოველთვის. ეგრეც იქნება. თუ შეიძლება წავიკითხე შენი ლექსი. კი ბატონო, დიდი სიამოვნე. And sour chew. Telegrame viprine. Poezit khrublebshi. Delit gantene isas klav daoishvi kuchebshi emotsia naprkvevi. Chem tavs khedavshushebshi. Kholo toalebi mochans. Saxe kreba kupeshi. წვიმა ქუჩებს ასველებს. მოიწყინე უდაოდ. სადღაც ბრალი წაყენდა, პატიმრობა უვადო. ამოაზრო ფიქრებს კი. ჟანგი აღარ სიუდება. როგორც კაცთან სიხეში, წლები აღარ იცლება. ინტერესი მიჩდება. რა შევწოდეთ ისეთი? ამ ფიქრებს რომ არ უჩანს, ბოლო ანდაც პირველი. სადაუშვით შეცდომა, ნუ თუ ევას ბრალია. ამ ფიქრები დაღლელი. ეტა ვიღეს ძალია. ვაგუმში რომ შევდივარ, ყველა მოწყენილია. ყველა ფიქრობს რაღაცას, ყველა მოწყვეტილია. თვალებში რომ შეხედავ, დიდი სევდა იგრძნობა. გვერდზე მჯდომე არ ახსოვს, მაგრამ ერთ დროს იცნობდა. ერთი აზრი მაწვება. აქსოლ შემოდგომა. ან ზამთარი კარბოკი, სიო სუსხი დასეთყვა. ან ელოა გოხილით. ალახით რომ მისრები, წლიდან წლამდე რა დროა, მაგრამ მაგრად იცვლები. და რა არის ცხოვრება? ერთი საპნის ბუშტია. დღეს გასკდება თუ ხვალე შიგნით დიდი ჭუჭყია. და რა საცრებ ვერაფერს. წამიწუთებს მიხვება. და თუ ასრებ წვალებით ისიც გვინარჩუნდება. დამეხმარე დამეხმარე მიშველე იმ დონემდე მივედი შეშლილივით ვიცეკვე რაღაცებს ბოდავდე გამრელებსაც ვაგინე 10 მსნევა ავიღე და 10ვე ვატირე დამეხმარე უფალო შეშლილივით ვიქცევე ვეღარ ვიგებ რა დროა ასე რატომ ვიცლები ნუ თუ ევას ბრალია ასე ჩვენი დაცემა ან იმ ვაშლის მოწვეტეს სინათლის რომ აფრქვე დამეხმარე უფალო დამეხმარე უფალო შეშლილივით ვიქცევე
შენ გენაცვალე რა მაგარია. გაიხარე დიდი. თან მესე მომნა და ალბათ ჩვენს მაყურებელსაც ძალიან რა. გიორგი, როგორ წერ შენ ლექსებს, როგორ მომიშთაგონება? შთაგონება და ინსპირაცია მოდის ყველაფრიდან. იმიტომ რომ ძალიან ექსტრემალურ სიტუაციაში გამიზერე ალექსი. აი მაგალითს მოვიყვან, დაუშვეთ ქუჩაში მივდივარ და უცებ რაღაც თაგონების წყარო მოხვდა ჩემში. რაღაც ენერგიით ავივსე, ასე ჭირდება ლექსის დაწერას და პოეზიას და ასე ტელეფონი ამოვიღე, მივდივარ ქუჩაში და დავიწყე წერა რა და მაგ დროს იმდენად გართული ვარ ლექსის წერაში, რომ ვის დავეჯახები. და შევასკდები ჩემთვის მნიშვნელობა არა აქვს, მაგრამ კიდე ის არის, რომ ქუჩა ენერგიები, პატარა ბავშვების სიყვარული, ეს ყველაფერი მაძლევს იმის თაგონებას, რომ დავწერო. წარსული ცხოვრება ძალიან დიდ თაგონებას მაძლევს. ხო, ეს არის ტალანტი. ხა ესე კონკრეტულად ვერც გაიგებ, აი რაღაცა უცებ მოხდა, ვიღაცა ნახე და აი მოვიდა და რაღაცა დაიწერა. კი, უცებ, მართლა უცებ მოდის ეს ყველაფერი რაღაცა. ფიქრობ, რომ ეს ყველაფერი ღმერთის წყალობით ხდება რა. უცებ გიორგი, შენი თემები რა არის უფრო? თემები. მე შენი პოეზია რაც მაქვს უფრო წაკითხული და ან მოსმენილი ხო? უფრო ლირიკა. მე ესე მგონია და აი შენი თემები კონკრეტულად? კი, ეს კონკრეტულად თემებს რო შევეხო არის პრობლემები დღევანდელ სამყაროში რა. აი გუშინ ერთი ლექსი წავიკითხე და დღესაც მახსოვს, რომ აი განვითარებაზე ვილაპარაკე ამ ლექსით, რომ ჩვენ განვითარება გვაკლია რა ადამიანებს, იმიტომ რომ ვიღაცებს ბაძავს. შეიძლება მიბაძო ადამიანს, მაგრამ შენც უნდა განვითარდე. ამ მიბაძვით, ეს მიბაძვა უნდა გადაიტანო განვითარებაში, თუ ვიღაცებს ბაძავ. მაგრამ არა ესეჭირო სხვას მიბაძო. ვიყავი ის ვინც ხარ ადამიანი და ისე წერე და ისე უბერე და ისე აჭაზე, როგორც შენ გაგისწორდება და როგორც შენ გესიამოვნება რა. და ძირითადი პრობლემა დღეს ახალგაზრდებში არის, რომ სხვის მიბაძვა და სხვაზე დამოკიდებულება რა. მართალი ხარ. ეხა შენ არაპირებ რო თქვა კრებული გამოსცე. ეხა კრებულის გამოცემა ვიცი რომ ბევრ ფინანსებთან და რაღაცეებთან არის დაკავშირებული, მაგრამ არის ხოლმე ესეთი შემთხვევები, მე ვიცი, როცა თქვა იმ გამომცემელს ან თქვა საზოგადოებას თქვა აქვს რაღაცა ისეთი სიმპათიები, რომ შეიძლება ის გამომცემელი წავიდეს რაღაც ასეთ ნაბიჯებზე და თუ არის ესეთი შესაძლებლობა? ჯერჯერობით არ არის, მაგრამ დიდი სურვილი მაქვს ბევრი პოეზიის კრებული გამოვიდეს. აუ, პოეზიის კრებული ძალიან გჭირდება რა, უნდა გამოვიდეს. აი რა არის იცი, ცოდო ხარ რო კი ბატონო, არსებობს სოციალური ქსელები, მაგრამ აი ციგნი როა და შენი სახელი და გვარი რო აწერია და თან რა არის იცი, ეს არის შენი სახელება, ის კაცი ვაფშე შენ არ გიცნობს, მაგრამ ვიღაცა ნახავს და წაიკითხავს და შეუყვარდა და მოეწონა რა, ეს აუცილებლად გინდა გიორგი რა. ძალიან დიდი სურვილი მაქვს, მაგრამ უნდა გავაკეთოთ. აუცილებლად ფიქრობ, რომ ჯერ მინდა უფრო ფართო საზოგადოებამ გამიცნოს ჩემი პოეზიით, რომ შემდეგ გაუჩნდეს ჩემი წიგნის მყიდვის. აი ხა გუშინ ძალიან კარგი საღამო იყო, ძალიან ვისიამოვნე. ხალხი იყო მოსული და რა ვიცი, მე ესეთი შტაბერტილება დამშახო არ ვიცნობდი, რამდენი ვიღაცა იყო, რომ ყველამ ძალიან პოზიტიურად შეაფასა ეს და თვითონ ის პერფორმანსი, ეს ლექსები და რა ვიცი, ტაში დაანგრიეს იქაურობა რა. ეგრე არისო? კი, გამიხარდა ძალიან. ხო, ესეთი შეკითხვა მინდა დაგისვა, რომ ეხა არის რაღაცა პერიოდიკა, სადაც ლიტერატურა იბეჭდება და არ თანამშრომლობ რამე ჟურნალებთან. ჯერჯერობით, არა, ჯერჯერობით. აუ, ეგეც გავაკეთოთ რა, აუცილებლად. აუცილებლად, კი. ეს აუ ძალიან გჭირდება, გიორგი, ძალიან გჭირდება. კი, მინდა, ძალიან დიდი სურვილი მაქვს, რომ არა მარტო პოეზიით, ჩემი არტისტობით გამიცნოს. აუ, ეგ უნდა მეკითხა ეხა ზუსტად რა, შენ ხო აი თავიდანვე თქვი, რომ ხარ დაბადებული არტისტი. ჯერ ისეთი გარეგნობა გაქვს, რომ აი ბევრ რეჟისორს უნდა მოეწონოს და აი შეიძლება სახასიათო როლები შეასრულო, შეიძლება მთავარი როლები შეასრულო. გაქვს ამისი ტალანტი აშკარად, ამას ვამბობ მე როგორც რეჟისორი. და აი თუ გაქვს ცდელობა ან კასტინგებში თუ ღებულობ მონაწილეობას, აი მე ესე მგონია, რომ შენ რაღაც უფრო ცოტა ინერტული ხარ ამ ხრივ რა. კი. კი, კასტინგებს რაც შეეხება დღეს საქართველოში, კასტინგების პრობლემა გვაქვს დიდი. იმიტომ რომ არ ვიცი რა ხდება, ეს ღია კასტინგები იშვიათია რა.
ძალიან შეიძლება. ხო, სადმე ან თქვა ბაზაში რომ შეხვიდე, რომ უკვე შენი მისვლა აღარც იყოს საჭირო, ნახონ რომ აი ესეთია კაცი, თქვა გჭირდება და რა, ეს აუცილებლად უნდა გავაკეთოთ. ეგეც შეიძლება, მაგრამ ზოგადად კასტინგების ნაკლებობა ნამდვილად არის. აქ ახლობელი გჭირდება, რომ სადღაც გადაგიონ თუ რაღაცა ეგეთი რაღაცები ხდება. სამწუხაროდ რა. ხო, ეგეთი რამე კი ბატონო. და მე მართავ რეჟისორებს. აქ ვარ თუ ჩემ არტისტულ ნიჭიერებაში ეჭვგებარება ჩემ მომწმედ. გიორგი, ეხა არსებობს რაღაც პოეტური გაერთიანებები, შენ სადმე ხო არ ახარ? არა, არა, სადარ ვარ საერთოდ. ჩემთვის ვარ ძალკე. კარგი და თუ იცნობ შენს თანამედროვე პოეზიას და შენს თანამედროვე პოეტებს, თუ გაქვს ურთიერთობა? კი, ვიცნობ, ბევრს არ ვიცნობ, რადგან დღეს პოეზია არ არის. მე პირადად თამამად ვიტყვი იმას, რომ YouTube-ზე რაც დევს და რა ინფორმაციაც ა პოეზიასთან დაკავშირებით, ჩემი გადმოსახედიდან, როგორც არტისტის გადმოსახედიდან, მე არ მომწონს ეგ პოეზია და ეგ ჩემთვის პოეზია არა. ხო, რა ვიცი. მაგრამ არიან ძალიან ნიჭიერი ადამიანების და მივესალმები ყველას საერთოდ, ვაფასებ ნიჭიერებას და ვა ძალიან კრიტიკული ადამიანი. თუ მომწონს, მომწონს, თუ არ მომწონს, არ მომწონს. ერთი რამე შემამჩნი, ახლა მე ვიცნობ რამდენიმე პოეტს, აქაც მყოლია რამდენიმე პოეტი მოსული და აი დღევანდელი პოეზიის ერთ-ერთი აი რა არ მომწონს, იცი რომ ძალიან უმეტესად ყველას აქვს ლირიკა და დღეს როცა ჩვენ ქვეყანას პატრიოტიზმი ყველაზე მეტად სჭირდება, აი პატრიოტულ თემებზე ლექსები არის ძალიან დეფიციტში. აი თქვა სამშობლოზე, საქართველოზე, თბილისზე, აფხაზეთზე, თქვა სამაჩაბლოზე, გამიგე? აი ამას გულისხმობ, ძალიან ცოტა პოეტები არსებობენ, რომელთაც ამ თემებზე აქვს ლექსები და ეს ძალიან სამწუხაროა, იმიტომ რომ დღეს ჩვენ ყველაზე მეტად ეს გვჭირდება, რა და ისეთი ხალხი, ვისაც აქვს ტალანტი და ვისაც რეალურად შეუძლია რომ რაღაცა ღირებული ლექსი ამ თემაზე გააკეთოს, ერთ-ერთი ხარ შენ და შენ ამაზე უნდა იფიქრო, რა. როგორც ჩემ მეგობარს ისე გეუბნები. აუცილებლად დაუფიქრდები. უბრალოდ ერთ რაღაცას გაუსვავ ხალხს, რომ დრო იცვლება და დროს მხარი უნდა აღუბათ. აუცილებლად, კი ბატონო. და ვინც თავის თავს უწოდებს, რომ მე თანამედროვე პოეტი ვარ, რა. უნდა იყოს თანამედროვე. ანუ ზოგ პოეზია გარეული თანამედროვე სიტყვები და რაღაცა ძველი ფრაზეოლოგია ერთმანეთშია გარეული. ეგაც აფუჭებს ლექსის კონსტრუქციას თვითონ. კი ბატონო, თუ შეიძლება. კი ბატონო, დიდი მადლობა. ტელეგრამი ვიფრინე. პოეზიით ხრუბლებში. დილით განთენი ისას კლავ დავიში ქუჩებში, თუ ის გავიკითხე მე. ამოვჭრით ხო ამას? ხო. მეგონი საუკეთე. თუ ერთი ლექსი წავიკითხეთ ჩვენ. ხო, მეგონი ევაზე რო იყო. ეგა, ეგა და ხო, სხვა საუკეთე. ხო, იმ ხო ამოიჭრე. კი, კი. აი, ამის საუკეთე. თავისუფლების სარკმელში ვპოვე. იმედი ჩემი გამონათების. სულის გისოსებს ჟანგი მოედო, მაგრამ სუნიცებს გამოდარე. ვერ შევეგუე ხალხის სიმშვიდეს, რადგან ზარღვები პულსად იღრება. ამდენი ფიქრით, ამდენი ბორგვით, სულე სხეულთან ერთად იღლება. ყბა გამიხეთქეს უსამართლობით და ვენ კურნავენ სიმართლის ხილვით. რადგან უთხარი საპირისპირო გადამეარეს გამთელის წიხლეთ, რა დაუშავე სული თხეებრებს. ჩემი მახინჯი სულის პატრონმა. გზას არ უთმობენ ზოგჯერ ქვეითებს, დაუსრულებლად ხვდები ნაკლობას. გზაცდენილი ტალახით მოთხრილს. ხელს არ გიწვდიან შენიანები. გამხმარ ხეს გავხარ მიწიდან მოთხრილს და შენს წმენასთან ერთიანდები. პატარა სარკმელს ახი კონდედად. დაიფართოვებ ხედვის ჰორიზონს. და შენ ჩაქფლიან ყოველთვის გიჟად, რადგან ისვრი და იპყრობ მსოფლიო. უნდა იცოდე რა თქვა და როგორ, რომ არ გადასწდე ზრდილობის ჩარჩოს. არა ზრდილობა, როცა შენ აფრენ, ცხენს აჯირითებ, ადგები რანჩოს.
სულს ისახიჩრებ, ყალბი ეჭვებით, ფარდას აფარებ შენი ვეხედვებს. შეკითხვას დავსვა, თქვენ თუ ვერ გვევით, რატომ ლესავენ გალისილ კედლებს? თავისუფლების სარკმელში ვპოვე იმედი ჩემი გამონათების, სულის გისოსებს. შანგი მოედო, მაგრამ სუნი მზემს გამოთარების. აჰ, რა კარგი იყო, ძალიან დიდი მადლობა. ძალიან დიდი მადლობა. გიორგი, ესეთი შეკითხვა მაქვს რა, რომ საერთოდ პოეზია, ლიტერატურა, შემოქმედება, ხო, ეს არის აი შენ რაღაცა შენთვის, შენ სულში რაღაცა ხდება და ამ დროს შენ შეიძლება მარტო გინდოდეს ყოფნა ან რაღაცა სხვა განწყობაზე იყო რა, არა ყოველდღიურზე. და როგორ არის ეს ძნელი არ არის, როცა ვთქვათ ოჯახი გყავს და აი ოჯახის წევრებთან აი ბალანსი როგორ შეიძლება დააყარო შემოქმედებასა და აი ოჯახს შორის, აი ამ შეკითხვაზე. მაგაზე ბევრი ვიფიქრე, სანამ ოჯახს შევქმნიდი, რომ მეთქე გამიჭირდება თქო რა. ზოგადად როცა წერ სიმრტოვე უფრო გიყვარს და მოგწონს რა. მაგრამ იმხელა ენერგია და იმხელა мотиваცია ჩემთვის ოჯახი, სოლიც და შვილი. ნუ ადამიანი უნდა შეხვდეს პირველ რიგში ესეთი. კი, შემხვდა და მადლობა ღმერთს და მაგან გადაწყვიტა ბევრი რამე ჩემს ცხოვრებაში, რომ თურმე შემიძლია ლექსები წერო ოჯახთან თანაცხოვრებაში და ოჯახთან ერთად. აუ, რა კარგია, რა მხელა კომფორტია. შეიძლება შვილს ვეფერებოდე და პარალელურად წერდე რაღაცას, ანუ ეგ აღარ მიქმნის მე დისკომფორტს, რომ იმიტომ თავიდანაც იმიტომ თქვი, რომ აი ქუჩაში შეიძლება დავწერ, რაღაცა ექსტრემალურ სიტუაციაში შეიძლება დავწერ, რომ აი მუზა ბოდიც თვითონ თავისით არ მისის საინ. ან მოვა ხან არის პაუზები რო არ მოდის, მაგრამ ვიცი რომ მოვა და ველოდები და როცა მოვა თან ესეთი თვისება გამაჩნია, რომ ლექს როცა ვიწყებ, იმას აუცილებლად ვასრულებ. ცუდია, კარგი არა, აქვს მნიშვნელობა. შეიძლება ერთი სტროფი დავწერო და იმ ლექს მიუბრუნდე ერთი თვის მერე, ორი თვის მერე, სამი თვის მერეც და ასე შემდეგ რა. აი ეს მახასიათებს და მომწონს ეს ჩემში, რომ შეიძლება დღეს რაც დავწერი არ მომეწონა, მაგრამ ორი სამი თვის მერე მომეწონოს რა. ხო, საინტერესოა. როცა პოეტს მოსწონს თავისი შემოქმედება, ის უკვე ხალხსაც მოეწონება, იმიტომ რომ ისეთი გულით აიკითხავს და ისეთი ემოციებით და გრძნობებით, რომ ეს ადამიანის გულებამდე აუცილებლად მივა. ესე ვფიქრობ მე ყოველ შემთხვევაში. გიორგი, თუ არის ვინმე პოეტი, რომელმაც შენზე აი გავლენა მოახდინა, გავლენაში რას გულისხმობ, იცი, რომ აი მოგანდომა, რომ აი შენს პოეტი ყოფილიყავი, ან თქვათ, რომ აი იმისი შთაგონება შენს გადმოგედო და წავიდა და წავიდა, რაღაცა ესეთ თუ არსებობს ვინმე შენთვის? ეი, არიან მეორე რამოდენიმე ადამიანი. ერთ-ერთი არის ჩემი უსაყვარლესი ადამიანი კოსტა სანიკიძე. მივესალმები აქედან. სიამოვნები. ძალიან მაგარი ადამიანია და ანუ დაემთხვა, როგორ იცი, პირველი ლექსი დაუწერე მონასტერში ყოფნის დროს, სანამ წამოვიდოდი წინა დღეს და ერთი სამი დღის უკან გავიცანი სადღაც კოსტა და კოსტამაც მომცა რაღაცა ინსპირაცია რა, უნდა მეწერა და უცებ რაღაც დაუწერე. ა რა კარგია. და იმის მერე მოვდივარ და მოვდივარ. კიდე რაც შემიძლია თქვა, ის არის, რომ პირველი ლექსი დაუწერე 2018 წელს და მაგიდან მოყოლებული ვაგრძელებ შემოქმედებას. ძალიან მაგარია, ძალიან კარგია. და ვფიქრობ, რომ არის ლეველები პოეზიაშიც და თითქმის ყველა სფეროში, რომ და აგურის დადება, რომ სახლი აშენო. და ნელ-ნელა ავდივარ ლეველებზე და აი გუშინ უკვე პოეზიის საღამო ჩავატარე და გავზიარე. ერთმა მოგცეს, ძალიან კარგია. მის შემოქმედება. ძალიან კარგია. დიდი მადლობა მაგისთვის. თუ შეიძლება კიდევ წაგვიკითხე რა. კი ბატონო, დიდი სიამოვნებით. ეს ფოი. მე ეს მინა თბილისზე წავიკითხო, იმიტომ რომ ძალიან მეყვარს ეს ჩვენი ქალაქი და მინდა რომ ერთი ლექსი თბილისზე წავიკითხო. ბილისი ღელავს ბინდისფერ ღრუბლებს, რომ ვეღარ წვდება მზის ხივიცაში.
ვეღარ ისვენებს წვიმის წვეთები და ვეღარ ხვდება მხილვარის ზღვაში. გარი კი უშტვენს დაუსრულებლად და ანადგურებს ხეებზე ტოტებს და რააკლიათ ჭექა ქუხილებს ხმა დაუფარონ ხმა მაღალ ნოტებს. მე კი ოთახში ვზივარ და ვფიქრო, როგორ შეცვალა დრომის სამყარო, როგორ გააქრო გრძნობები ერთად და სიძულვილი გახადა ფართო. რა შეიცვალა ჩვენში არ ვიცი. არაცვლილებებს აუღეთ გეზი, საიტკენ ვისვრის, ვისვრით ის არსაო ფეთქავთ ან ჩვენს ხეულში თუ ვისვრის დენი. გარი კი ამტრევს ხეებზე ტოტებს, თებევლის თოვლი ქუჩებს ადნება და თუ მოვიგებ სულიერ ბრძოლას ეს სიყვარული კვლავ გადარჩება ღამე თენებას, კვლავ დავეხარბე და მთვარის შუქზე უაზროთ სერას. რამაწერინებს მხოლოდ გრძნობები, რომელიც ღამით ფურცელზე წვეთავს, გადათენებულს დილის ხმაური, მიღიზიანებს ყურის ბარაბნებს და ალკოჰოლით ვცდილობ დავიხრჩო, რადგან ნამთრალებს აღარ მანაღლებს. ქუჩის ზაღლები ყეფენ უაზროდ და მიმძაფრებენ წერის ჰორიზონტს. ეს ალკოჰოლის მიხსნის უდაოდ სიგიჟით ვიპყრობ თელა მსოფლიოს, თბილისი ღელავს ფინტისფერ ღრუბლებს, რომ ვეღარ წვდება მზის ღივიცაში. ვეღარ ისვენებს წვიმის წვეთები და ვეღარ ხვდება მღელვარის ზღვაში. ქარი კი უშტვენს დაუსრულებლად და ანადგურებს ხეებზე ტოტებს და რააკლიათ ჭექა ქუხილებს. გადაუფრინონ ხმა მაღალ ნოტებს. ახ შენ გენაცოლე, რა კარგი ლექსია, ძალიან მესიამოვნა, დიდი მადლობა. გიორგი, ესეთი შეკითხვა მაქვს რა, რომ თუ მონაწილეობ ლიტერატურულ კონკურსებში. არა. რატო? რატო? ვერ გიტყვი. არ მიცდი აქ. უნდა ვცადოთ რა, აუცილებლად. რა არის ისე, არის რაღაცა კონკურსები და კი ბატონო გამიგია რომ თქვათ იქ ჟიური და რაღაცეები, მაგრამ რა არის ისე, მაინც უნდა სცადო. მაინც აუცილებელია რომ ეს ძალიან დიდ ნაბიჯს გადაგადგმევინებს, თუნდაც მხოლოდ მონაწილეობა. იმიტომ რომ უფრო საზოგადოება მაინც უფრო მეტად და სხვანაირად გაგიწევს. აუცილებლად დაუფიქრდები მაგაზე. ჯერ არ მქონია შეხება, მაგრამ დაუფიქრდები. კარგი. აი რას ფიქრობ, რომ რა არის საჭირო იმისთვის, რომ საქართველოში პოეტი, ლიტერატორი იყოს წარმატებული. შენი აზრით? ამისთვის საჭიროა ადამიანები და ადამიანები, ხო, ადამიანები იყვნენ და ვიყოთ ის, ვინც ვართ რეალურად. წეროთ ის, რაც გულში გვაქვს, რაც გვაწუხებს. და კიდე ერთხელ გამომახულებ ყურადღებას იმაზე, რომ სხვას არ მიუბაცოთ. არაა საჭირო უბრალოდ სხვას მიბაცო. ვიყოთ ის, ვინც ვართ და წეროთ ის, რაც გვაწუხებს და რაზეც გული შეგვდგება. ან თუ არ შეგვდგება, ეს გულიდან და სულიდან წამოსული სიტყვები ფურცელზე გადმოვიტანოთ. როცა შენ გულწრფელი ხარ შენს ლექსებში და შენს ლექსებთან, ის და ამ გულწრფელობით საუკითხავ ადამიანებს, მაშინ შენ გახდები წარმატებული. გიორგი, თუ გითანამშრომლია ვინმე მუსიკოსებთან, რომ ტექსტი შეგეთავაზებინა. არა, ეგეთი რაღაც არ მქონდა. და არ გაინტერესებს ასეთი რამე? თუმცა სამომავლოდ ვაპირებ, რომ ჩემი პოეზია გადავიტანო ტრეკებში და ჩავწერო ტრეკები ჩემი. რა არის ის, ახლა სამწუხაროდ აი ყველაფერი ეს ტექნოლოგიური მაინც საბოლოოდ ფინანსებთან არის დაკავშირებული რა და ეს ცოტა ცუდია. ან ვიღაცა სპონსორი გვინდა, ან ვიღაცა ძია გვჭირდება ერთი რომ რაღაცა ხარი დაგვიჭიროს რამენაირად რა. ერთ თემაზე მინდა ვისაუბრო. დღეს ბევრ ახალგაზრდას აქვს ესეთი წინადადება, რომ ანუ საქართველოში ვერ მიაღწევ ვერაფერს და ესე არ არის რა. რა თქმა უნდა, მაგას მე არ ვცდები. თუ მოინდომებ და ხარ ნიჭიერი, ნიჭიერი ადამიანი, ყველა სჭირდება და ყველას უნდა დედამიწის სურსე და ის რეჟისორი იქნება თუ ვინც იქნება გიპოვი შენ აუცილებლად. თავარია შენ შენი საქმე აკეთო და შენ შენ საქმეს გაუძღვეს სწორად და ღმერთი აუცილებლად გამგიგზავნის ისეთ ადამიანს, ვინც დაგეხმარება და ერთად გაიკვლევთ ხელოვნებაში გზას რა. მაგაში მართალი ხარ. წავიკითხე კიდევ თუ შეიძლება. კი ბატონო, კი, არა პრობლემა. მოდი მინდა ბავშვობას შევეხო და მედი აბა. ერთი
ლექსი მინდა წავიკითხო ბავშვობაზე. მეინადრება. უსასრულოდ მეინადრება. ის ბავშვობა. ის გაგება. ის დღეები. მეინადრება. უსასრულოდ მეინადრება. ენცელები. ეები და თოლეები. ხამი არის. ძვემი სვეტებს. მონატრების ნისლი ბარავს. ის ერწება ნოსტალგია. ჩემი სულე ითხოს კალამს. სინათლე კი არსა დარჩანს. უსასრულოდ ვუმზერ ფანჯრებს ალბათ. ყველას ჩაეძინა მე კი გრძნობებს. ვუღებ კარებს. ემოციებს ვიგროვებდი და ვეტრფოდი ესე ხარბად. ახლა კიდე სულს მიშფოთებს და იარებს ვუსმევ წამად. მოგონებებს რა უშველო, თავს მახსენებს ყოველ ღამით. ვის მივმართო, ანუ ის ვკითხო. დავეხმარო, იქნებ რამე. დიახ, ზუსტად ეგმაგიჟებს, სულ ითხოს კლავაც წერო, კალამს ვიღებ თეთრ ფურცელზე. გრძნობა მეტყვეს, რა დავწერო. გაჩნია, რა კარს ვაღებ. რა გზას მივსდევ, რა მაწუხებს. პოეზიით ვიწმინდები და თავს ვაღწევ ამ მარწუხებს. ახსარებაც ეს მგონია, შენი სულის ფერვერკი, რომ გამოგაქვს ამ ყუთიდან და თან. უფალზე ვედრები, მენატრება, უსასრულოდ მენატრება. წვიმის წვეთი, ქარის რხევა და ფოთლები, მენატრება, უსასრულოდ მენატრება. Ის ბავშვობა, ის გაგება, ის დღეები. ეს სამყარო გადაგვარდა, სულ სხვა პულსის რიტმებს ისმენს. გავაფრენე და გავგიჟდე, ჩემი გული ვეღარ ითმენს. დრო კი ვიცი რომ იცვლება, მაგრამ გულში რჩება ნერვი. ნუ თუ მარტო მე მაწუხებს. უსაშველო ფიქრი ბევრი. ცდილობ მოვწყდე ამ სამყაროს, არ შევხედო რეალობას, მაგრამ სული ექოს მაძლევს. რეალობას. რეალობას. მენატრება. უსასრულოდ მენატრება. ის ბავშვობა. ის გაგება. ის დღეები. მენატრება. უსასრულოდ მენატრება. ენცელები. ეები და თოლეები. აჰ, ძალიან დიდი მადლობა, რა მაგარი ლექსი წაგვიკითხე რა. მადლობა თქვენ. გიორგი, მინდა რომ დიდი წარმატებები გისურვო რა. მე დარწმუნებული ვარ, რომ შენი ხმა საშე ბოდიში, შენი სახელი ძალიან ხმამაღლა გაისმება საქართველოში. ძალიან დიდი მადლობა. ძალიან მიხარია, რომ ჩვენთან იყავი მოსული, კარგი ახალგაზრდა ხარ და გისურვებ ძალიან დიდ წარმატებას. მაყურებელს მინდა დავემშვიდობო მომავალ შეხვედრამდე. დიდი მადლობა.